მოგესალმებით. ადამიანები ორ ჯგუფად იყოფიან. მორწმუნეები, ანუ ისინი, ვისაც სწამთ ღმერთის, ტრანსცენდენტის, მაგალითად ზაზა შათირიშვილი და ურწმუნონი, მაგალითად მე, ემანუელ კანტი, საზმაუს ბორდის წევრის ამრჩევი კომისიის წითელკურტკიანი მასტი და იქვე მჯდომი პუტკუნა ბრიჯიტ ჯონსის ქართული ვარიანტი, ოღონდ უფრო ავ ნავაროტში. ავი. ტოლსტოის არ იყოს, ყველა მორწმუნე ერთმანეთს გავს, ხოლო ჩვენ, ურწმუნონი, უბედურნი ვართ თავისებურად. მაგალითად მე და კანტმა ვიცით, რომ არიფები გახლავართ. მართალია, ჩემმა ხცოვანმა კოლეგამ იჩალიჭა და მორალის კატეგორიული იმპერატივის ცნება შემოიღო, მაგრამ შათირ ამბობს, რომ მან მხოლოდ ქრისტეს აქსიომის „გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი“ პერიფრაზირება მოახდინა. მიუხედავად მორალის დეტერმინიზაციის ამ წარმატებული მცდელობისა, კანც მაინც ეჭვიეპარებოდა, რომ ღმერთი ფორმულაში მოაქცია. მას ხო სიცოცხლის ბოლომდე აკვირვებდა ვარსკვლავებით მოჭედილი ცა მაღლა და სინდისი, ანუ ღმერთი, შიტგულში. მეც კანტის არ იყოს ლიბერალი ვარ და მევასება, რომ ჩემი თავისუფლება ჩემი ღმერთია. მევასება, რომ ადამიანის გონს უნდა ვეთაყვანო, მაგრამ ასაკთან ერთად შემომაწმა იზმენა, რომ ვარ არიფი, არ როგორც ინტერნეტ გმირი ითხოდა. იმიტომ რომ მე ვარ დემინი. მეც განვიცდი, რადგან დრო და დრო ხედავ, რომ ჩემი თავისუფლება არაფერია თუ არა ამაოების ქარის ქროლა მიტოვებული სახლის უკაცრიელ დერეფანში. სტრახ იტრეპეთ ჩემი ეგზისტენციისა. ბოდიში ფილოსოფიური და მხატვრული კალამბურისთვის. რაც შეეხება საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეთვალყურეო საბჭოს ამომრჩევი კომისიის წითელკურტკიან მასს და იქვე მჯდომ პუტკუნა ბრიჯიტ ჯონსის ქართულ ვარიანტს, ოღონდ უფრო ავნამაროტში, აი ეგენი კი ჯეელები არიან ჯერ და სულ კიდიათ ტრანსცენდენტი. მათი ხატია ევროკავშირის 395 ალბათ გაიდლაინი, ხოლო სახატე კი NGO ბუდე, რომელიც აგერ უკვე კაიხანია იქსოვება ჩვენს ბეთკულ ქვეყანაში. არი ფიქროთ, რომ NGO-ს წინაამდეგი ვარ. ეგ რო არ იყოს, ამდენ მუდო ხალხს რა აიტანდა სხვადასხვა დაწესებულებასა თუ ორგანიზაციებში? ეგენი ხო არაიდენტიფიცირებულები იქნებოდნენ ჩემთვის და ამიტომ შეხვედრისას უცებ ვერ გავარჩევდი, ვინ ადამიანია და ვინ NGO-შნიკი. ახლა კი ყველაფერი რიგზია. როგორც კი ვიგებ, რომ ვინმე NGO-ში მუშაობს, იმ თუში ვცდილობ თავი შორს დავიჭირო მისგან. არა, კი არ მეზიზღება ან მეშინია მისი. უბრალოდ, როგორც ჩვენი დაუძინებელი ტერი და ოკუპანტი ვლადიმერ პუტინი ითხოდა: "Хочешь сказать, скучно, девочки". მაგრამ ამას ინემზე უყურე რა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეთვალყურეო საბჭოს ამჩევი კომისიის ტომის შათირიშვილის ეპიზოდს, მაინც მომიწია ჯილა ენჟეოშნიკების, ესე იგი ნეოკონკავშირლების ხილვა. ეს საოცარი სანახაობა იყო. სოკრატე, მეგობრებო, ათენელებმა გაასამართლეს და სიკვდილით დასაჯეს. გახსოვთ ვინმე, ვინ წაიკითხა ბრალდება მის სუძე, ვინ იყო იქ პროკურორი, ან ვაფშე ვინ იყო მაშინ ათენის არქონტი? სოკრატე კი გახსოვთ. აი ასე იქნება საქართველოში 100 წლის მერეც. როგორც ლაშანაცლიშვილი წერს: "როცა თქვენი შვილები საკუთარ შვილიშვილებთან იცრუებენ, მამა ჩემი ზაზა შათირიშვილთან მეგობრობდაო, დღევანდელი ამხანაგური სასამართლოს ვარსკვლავთა შთამომავლებს ისევე შეცხვებათ, როგორც ოკალა ლიტერატურული ტრუცენის ავტორს ლერნერის შთამომავლებს შეცვენიათ დღეს". ამ ტრუცენში ბაზარი ბროცკის დევნაზია, რომელიც საბჭოთა კავშირიდან გააძევეს ქართველი ბრიჯიტ ჯონსის ავი ვარიანტის და წითელკურტკიანის იდეურმა მამებმა. მაგრამ მოდით ისევ სოკრატეს დაუბრუნდეთ, რადგან ეს ფილოსოფოსი ტყუილად არ მიხსენებია თავში. ვისაც გაქვთ მისი სასამართლოს, როგორც იურისტები ახლა იტყვიან, მასალები წაკითხული, ისინი დამეთანხმებიან, რომ თავიანთ ათენურ დემოკრატიული გადმოსახედიდან პროკურორები მართლები იყვნენ და სოკრატე კანონის თანახმად დასაბრედი იყო. მაგრამ პირადად მე ყველა დემოკრატიის და კანონის თავზეც გავიარე, რომელიც სოკრატეს კლავს. ეგრე გავიარე მე იმ ყველა გაიდლანერისა და ენჯოშნიკის თავზე, რომელიც შათირას ეკირკიტება. მაგალითად, წითელკურტკიანი ეკითხება: "ეთიკასა და მორალზე საუბრობდით და მაუწყებელთა ქცევის კოდექსი ცნობთ?" ზაზა შათირიშვილი პასუხობს: "მაუწყებლის ქცევის კოდექსს არ ვიცნობ. მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ჩემი საკუთარი ქცევის კოდექსი, რომელიც მაქვს შიგნით და მორალური კანონი ეწოდება, ასევე მნიშვნელოვანია." ანუ კაცი მორწმუნეა და ბიბლია აქვს საკითხული პირდაპირ ეუბნება ვინ არის და რა არის. მე თქვენი კოდექსი მკიდია თუ ჩემს შინაგან ზნეობას არ ეთანადებაო და ეგრე ხო უნდა იყოს? პირველადი ხომ ჩვენი ზნეობრივი კანონია. ესენი კი უხურებენ ვიღაც სირბანჯო ფარისეველი ბიუროკრატი მასტების დაწერილი დურაკული და შინაარს გამოცვლილი ტექსტები რატო არიცი ზეპირადო? წითელკურტკიანი ეკითხება: "თქვენ ხო უნდა ამაზე მიიღოთ გადაწყვეტილება?" "მივიღებ გადაწყვეტილებას." "ბიუჯეტი რამდენია?" ზაზა პასუხობს: "მომისმენთ ერთ სამი, თუ გავხდები ბორდის წევრი, მე არ მგონია რომ ისეთი
ну гонებრივი პრობლემები მაქვს, რომ ამას ვერ გავიგე. კაცო, ბოლოს და ბოლოს ახლა უმაღლეს მათემატიკაში რაღაც ნიშნები მყავდა და ბიუჯეტსაც გავიგე, მიიმედი მაქვს. რატო უნდა იცოდეს შათირამ ამ მომენტში დღეს რამდენი მილიონი ლარი აქვს საზმაუს? კაცმა იცის სნობიერების ტოპოლოგია, ანუ რთული ინტეგრალური ამოცანის ამოხსნა შეუძლია და ესენი ეუნებიან საზეპირო რატო არის სწავლეო. ახლა ქართველი ბრიჯიტ ჯონსის ვიხილოთ ამ ვარიანტში. ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციის პოპულარიზაცია უნდა გააკეთოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა. ახლა მე წავიკითხავ ძალიან მოკლე ციტატას თქვენი ინტერვიუდან ლიბერალთან. კლასიკური გაგებით ალიანსებმა ნატომ აზრი უკვე დაკარგა. ნატო უკვე ანაქრონიზმია, მე მისი არსებობის აზრს ვერ ვხედავ, მით უფრო ევროკავშირის გაუგებარია მათი არსებობის ფუნქცია. თუ ეს ყოველივე გაუგებარია და ანაქრონიზმია ეს ალიანსები, როგორ დაეხმარებით მაუწყებელს, რომ კანონი აღასრულოს? ჩამჭრელი კითხვაა, დედასპიცა ვარ. ჯერ რა მაგარი დურაკული კანონია, რომელიც ტელევიზიას ნატოს პროპაგანდას ავალებს, მაგრამ ნუ ეს ემართება ჩვენაერ ნეოფიტ ქვეყნებს, რომის პაპზე დიდი კათოლიკეები რომ უნდა ჩანდნენ. მაგრამ ხო მაგარი პასუხი გასა შათირე, მაბა ნახეთ? ეძლევა მე მაგ ეგეთი იდეა, რომ თითეული ქართველი აი როგორც წინათ კომკავშირში იყო, ესე მივიღოთ ნატოში და ევროკავშირში ცალცალკე. რამდენიმე წელს განმავლობაში. კითხვებზე პასუხს გაცემა არ გინდათ ბატონო? არა, გიპასუხეთ. ზოგადად ეს თავდასხმა ძალიან გავდა კომკავშირულ აუტოდაფეს. აი რუს სტარეც, ანუ ბერ სენაკში რომ მიუვარდებოდნენ მებრძოლ უღმერთოთა კავშირის აქტივისტები და თუ უღმერთი ყოვლის შემძლია, რატო ვერ შექმნის ისეთ ქვას, რომელსაც ვერ აწევსო რომ უხურებდნენ? სოფიზმებით რომ ვითომ კუთხეში ამწყვდნენ. შათირა ამათ სხვა სივრციდან ებაზრებოდა. ესენი დვადეში მყოფები კი დარწმუნებული იმაში, რომ საზმაო მათი ტაძარი და მათი მონასტერია, თავიანთ უსტავს ჩრიდნენ წყვილში და საზეპიროებით ჩაგვაბარეოდ ხოდნენ. სოკრატე დაცვის სიტყვაში აქეთ უხურებდა ათენელ ენჯიოშნიკებსა და მეკანონეებს. თავს დავნაშავეთ კი არა, ძალიან მაგარ ტიპად თვლიო. ხო და დაალევინეს კიდეც ციკუტა, შხამი. ჰქონდა შანსი რომ გაქცეულიყო, მაგრამ არ ქნა. ახლა რას ფიქრობ, იცი? ეს საზმაო მიუხედავად ჩემი სიმპათიისა იქ მომუშავე ხალხისადმი, ხო ციკუტაა, ხო შხამია. ტელევიზიას წესდებაში რომ დაუწერ ნატოს ან ვარშავის პაქტის ან ტრასეკას პროპაგანდა უნდა აწარმოო, გამოვა იმ ტელევიზიიდან რა, მე ხო არ მიუგდოთ ეს საზმაო წითელ კურტკიანებსა და ქართველ ავ ბრიჯიტ ჯონსებს? რა უნდა იქ შათილას? სამ დეკადს მტყელ ფურცელზე რა უნდა? მაგრამ მე ვიფიქრე და რატოტო მართლა ხალხის, ანუ ჩვენი მაყუთია ის 52 მილიონიანი ბიუჯეტი. ნატო კი არ იძლევა. არც სადოთ? არ გავაადამიანუროთ საზმაო? მებრძოლ უღმერთოთა კავშირს დაუტოვოთ? შათირას და კონკავშირლების ვიდეო ბაც რაც შეეხება, ქრესტომატიული ნაწარმოებია. NGO-ში გაიდლაინერებს ხმარევასებად ღმერთი. თავისი ჭკუით ხო მიუჩინეს სკრომნი ადგილი. იყავი შენთვის კუთხეში და არ შეაწუხო სხვებიო. ვისაც ევასები მოვა და ილოცებ შენზე. ვისაც არ ევასები თვალში არ შეეჭხირო. აკაც ამ კონკურსზე პაბალ შომუშოტუ. ეგ იყო. გამოვიდა შათირა და დაიწყო ლაპარაკი ღმერთზე და ღრმა მეტაფიზიკურ საწყისებზე. ამათ ვერ აიტანეს. ქრისტიანული მორალის მატარებელი ვარო, კაცი ეუბნება და ესენი 7-8 გამოშტერებულის დაწერილი ქცევის კოდექსი თუ გვაქვს წაკითხული და დაზეპირებულიო. ოდნავ განათლებული და სიკწვის როეშინია იმ კაცისთვის ეს რა აბსურდია, იცით? აი როგორი აბსურდია, იცით? აი თქვენ ნეოკომკავშირლებს რომ გაგაგებინოთ, ხო არის ფრაზა, ბოლშევიკური ფრაზა, всё фигня по сравнению с мировой революцией. ხო და ზაზა შათირიშვილის ერთ ლექციასთან შედარებით, ეგ ქცევის კოდექსი, იცით რა მზეობაა? კარგად ისე პოსტკრიპტუმის სახით აი ამას გეტყვით. შათირას რო უხურებთ ეს საზეპიროების მწოდნეები და მოყვარულები, თქვენ თქვენი კომისიის წესდება პარლამენტმა რო დაამტკიცა, წაკითხული გააქვთ? იქ წერია რომ კონცეფციის განხილვა უნდა მოხდეს და არა ჩაჭრა. რა ჩეკისტების დაკითხვა მოუწყეთ ამ ფილოსოფოსკაცს, ა?